გაუმარჯოს მეორე. თითქმის მზად არის ესეც და ანუ ისიც, მაგრამ მოიცი ახლა უნდა ჩაუწიო ორი წუთი ამ კარტოფილს, რომ არ მიმებუგოს. რადგან ესეც გავიყოლოთ. ჩემი პატარა ბიჭუკელა. ბავშვს არ ვამბობ, კატაზე ვამბობ. ალო. ეხლავე გამოვე, საავადმყოფოსთანა ხართ? არა, კანდელაკიანთან არ უნდა ახვიდე, აი ისა, ტევალის გადასახვევი როა, გამოგხედავ ეხლავე. ხო, მაშინ მოიცადე, ეხლავე გამოვალ. წავედი. იცი ნახეთ. თავისი საჭმლით არის მოსული, თავისი წამლებით. ეს ნახეთ ხალხდებო. ვაიმე ციმი პატარა ბავშვი მოსულა. დაბანილი, გასუფთავებული, გაწკრიალებული. ვაიმე რა ლამაზია. ვაიმე რა საყვარელია ღმერთო. რა ლამაზი ხარ. წავედით ახლა ნინოსთან ვანახო. ისეთი საყვარელია, რომ ლაშა არ გაგვაგდებს მე მგონი. ხო ჩემო ცხოვრება. ხო ჩემო ცხოვრება. ვაიმე, ჩემო ცხოვრება. ჩემო რა? რა მოგივიდა? რა უხეში ხარ? მაშინ, აი მე როგორ იკინება? ვინ გიკინა? სენა. კუტუნა, კუტუნა, კუტუნა. საიდა. ნიკი? საიდა. რა ლამაზია. გაუმართე. სუფთა წკრიალა. იპოვეთ? მომიყვანეს. ბიჭია თუ გოგო? ბიჭი ბრძანდება. დამტოვეთ. ძალიან ძლიერ შავი კატის მაგივრად. იცი რა წაკვალელია. ბალღებთან ითამაშებს. რამდენი ხნის არის? რავი, ორ თვემდე. პატალებია გეთი ბეწოები. იმათზე ცოტა დიდი არის. ერთი თვით ალბათ. ვაიმე. ვაიმე გოჭი გოჭი გოჭი. გოჭი გოჭი. დაისვი ცოტა ხანი. აბა. თვალის გაიწე ცოტა, გაიწე. რა გადაწექი, ძიმ ულამაზო დაიძინი მიდი ნინოცთან. იდი. მე რა ხდება აფასო? ძაღლები ისაქნენ და ისა პირიდან გამოსტაცეს. იქ ის ეზოში ან სად? მისა გორში, გორელი კატა არის. გუშინ თბილისში ჩაიყვანეს და დღეს აქ მომიყვანეს. ძაღლი მოკინა ღამის ეწამეს პატარა ძონძულა. წაველი ისა კარტოფილი მიდი გამოურევ და ამოვხედავ. ძალიან ძალიან ნინო არ გამოუშვა გარეთ. ესე იყოს. აი, ჩვენი მასალები შპალიერსაც განახევთ ამასობაში. ყავა დავლიეთ დაბლა. ვაიმე, ის დამდგა, დამრჩა. საჭმელი ამისი და იმედია ისა იმან არ მოულხინა. არა. არანაირად. კარტოფილს მოურიოთ. ეცა ბარემ ხილებს დავიბან. ჯერ ვნახოთ წყალი მოდის თუ არა. აბა ვნახოთ. მოვიდა, მოვიდა. გილოცავთ. სარეცხის დღეა. უი, ყველაფერს უნდა ვაჭამო ჯერ. მიდი ახლა უცბად ვიზამ და ავიდეთ მაღლა და თან დავათვალიეროთ ჩვენი რამე რუმეები, გაბრიელის ტანსაცმელი. აი აქ დაულაგე დროებით ეს ყველაფერი. ჭამა ბიჭმა. დალია წყალი. მოისქმა ქვიშაში ძვირფასად. უწკრიალესი ბავშვია. კარები გამოუკეტე და აი მანდ ოთახში სანამ რამდენიმე ხანი იქნება, სანამ მიეჩვევა და მერე გარეთ ყაპან. ამასობაში წყალი მოვიდა და ბაკიც აივსო და სარეცხის დროა. შევყრი, საჭმელს შევჭამ და ავიდეთ მაღლა. იმედია მოვახერხებ რომ ავიდე მაღლა. აუ მე მგონი დღეს ამ ვიდეოში არ გვეღირსება მაღლა ასვლა და ტანსაცმლის დათვალიერება. წყლები იყო ყველაზე სასწრაფო. ხო და განახებთ ეხლა მაშინ ტბარიელს და რამ ეროვნებს და მერე ავიდეთ მაღლა. რაშა მოვიდა, არ უნახია ჯერ. თან ამ ვიდეოში განახებთ რამდენად ვიქნებით ღირსები სახლში დარჩენის. მე და ის კატა. ივანემ დაინახა და რას როგორ მოეწონა, ეს ვეფერა და ის აქნა რა საყვარელიაო და რა უცნაური ფერიაო. ხო და ლაშა აი ხა იქით არის გადასული ბაღში და რავი, ლაივი გქონდეს მაინც ჩართული, რომ მომეხმაროთ. მანამდე ვნახოთ ჩვენი შენაძენი, აბა. ბიბლიოთეკა ხო დავალაგე და ყველაფერი აქ გვაქვს. კი, კაი დავალაგე, თორე სად უნდა დაგველაგებინა. ეს ის არის, რაც ლამინატის ქვეშ ვდებთ ხოლმე. ეს ჭერის ქაღალდი და მერე ემულსიით იღებება, ეს პლინტუსები. ეს დავადე რო არავინ არ დაასკდეს ზემოთ, ფეხი არ დაადო რო შემოვლენ. ნუ ეს კუთხეები, აი ესენი ოღონდ ცოტა დიდები, თავის ატრიბუტ-ბუტრიბუტებით და ეხლა განახებთ შპალერს. უი, აი აქადეა უკვე ეტყობა. ნანის ანახა. ეს არის სადაც ტელევიზორი უნდა დავკიდოთ ის მხარე. ეხლა კიდე მუქი ჩანს, არ არის მასეთი მუქი და ეს არის დანარჩენი კედლები, ანუ სადაც კარები, ფანჯრები და რაღაცები, ანუ ძირითადად ეს გამოჩნდება რა და მოკლედ ეს არის შენაძენი. ვაიმე ყიდე ხარ ხნო მეგუში. პაპალა ვედრა არის ბავშვის სარეცხის გამოსახარიშად. ერთი ბეწუა. მაქვს ესეთი დიდი, რაშიც ვხარშავ ხოლმე, მაგრამ ამაზე პატარა მინდოდა და ვერ ავნახე, აღარ იყო. ესეთი ბეწუა მართლა. ხო და ჯერჯერობით აქ მიდევ. ტაშტი მაქვს საყიდელი ერთი პატარა პლასმასის და მერე დავაბინავებ თავის ადგილას. აქ ადგა ხის სუნი და როგორ მოსიამოვნებს. ავანთოთ. ძალიან მიყვარს მე ხის ფაქტურა, ხო იცით თქვენ და ანუ მე არ ვიყავი წასული ეს მასალები რო იყიდეს და იქიდან დამირეკა და მითხრა ავარჩიეთ იქიდან ერთად და მე ვუთხარი ანუ ღია არ იყოს თქვა, აი ესეთი ფერისები არ მომწონს, ნაცრისფერები რო არის და რაღაცა ხის ფაქტურის რო იყოს და თან მით უმეტეს რომ უფრო ძირითადად ამ ოთახში უნდა ვიყოთ, სტუმარი ამ ოთახში უნდა მივიღოთ, ფეხი უფრო ხშირად მოხდება ამ ოთახში, შესაბამისად უფრო ცოტა გამძლე უნდა ყოფილიყო და უფრო ცოტა ისეთი, ამიტომ აი ეს ვიყიდეთ, ეს არის სხვა ოთახები დაახლოებით 19, 20, 22 ლარიანია ესეთი ისინი და ეს არის 40 ლარიანი დაახლოებით. ოღონდ ზუსტად ეს იყო ფასდაკლებით, იმაზე სქელია, აი ეს სისქე და არის ესეთი მატოვი, პრიალები არ მიყვარს ძალიან და რავი, ძალიან კაი იქნება, მე მგონი რა. აი ეგრე. ეს არის ჩვენი შენაძენი და რომ მორჩება რემონტი. ერთი გავარდნაც გავცვივდებით ფარდაზე და ჭაღზე. და უკვე ვსო. უკვე ვსო. ყველაფერი იქნება ასე. ხვალე მოგვიტანენ კარებს წესით. და რავი. დავამთავრებთ. კაი, ეხლა რო წყალიც მოვიდა, პარალელურად სარეცხს ვრეცხავ. ამინდიც არის მზედანიავი იდეალური სარეცხისთვის და ერთადერთი საჭმელიც რატომღაცა აღარ მაქვს გასაკეთებელი, ხო გავაკეთე უკვე და ეხლა ოთახში ავალ და ვიფაცუნებ ჩემთვის. რა თქმა უნდა, ვიდეოსაც ჩავწერ იმ ვიდეოს, რასაც ველით. ერთი სული მაქვს ვეცე იმ მიმებს, მაგრამ ვერ დავიყენე საშველი. უბრალოდ ეხლა ველოდები ლაშას რეაქციას და მოგიყვებით. თვალჩალურჯებული იმას ვიზავ ვიდეოს ბოლოს თუ გაღიმებული, ანუ რეაქციაზე შემატყობთ. მივდივართ თუ არა, ხო, ამას გავიხდი შორენა, ხო? ამხელა ჯემპრი გაცვიო. აი მე მართლა დამცხა. და კუხნა უნდა დამელაგებინა, მაგრამ საღამოს ვიზავ, საერთოდ არ აყვირის, არ გადაცვივრებით, ეხლა ვითომ ტელეფონზე მიგაყუდოთ. შანსი არ არის. ხო და ეხლა ლაშას დაველოდები, რომ ავყვე. ამ ფანჯრიდან გადავუღო, არა, გადაღებას არა, უფრო როგორ მივფრინავთ. ფანჯრიდან როგორ მოვფრინავთ მე და ისა. მე ვერ დამძრავს, მაგრამ კატას ხო დასძრავს. არა ხალხ ნუ ხუმრობ და რაღაცა. ერთ შეიძლება მითხრას, რომ კაი ხო, რაღამდენი გინდა და რაღაცა და რაღაცა, მაგრამ არ არის ეგეთი ის რა ტიპის ადამიანი, რომ ხო გეუბნები, შარშან აი ესე მანქანა დაქოქა და ქვემოთ მიდიოდა და ძალიან ეჩქარებოდა შეხვედრაზე მიდიოდა თუ ტრენინგზე და ვერ გავაჩერეო მანქანაო, თორე კნუტები იყვნენო გზაზეო, რომ ჩამესხა და წამომეყვანაო. ანუ დრო არ მქონდა რომ ამოვტრიალებულიყავი მაგისთვისო და ამომეყვანა აქაო თორე. და იქიდან რო წამოსულა გამოუვლია და აღარ იყვნენ იქ. ხო და ანუ არ არის ეგეთი ის რა, ხუმრობ ეხა მართლა ის კი არა. ერთი მეტყვის ხო რომ რა კაი ხო რა აი რაღამდენი, მაგრამ ძალიან ცოკარელი არის. ძალიან. ასე რომ დაველოდოთ რეაქციას და აი მე ამის მერე ვიდეო უეჭველი ტანსაცმლისა იქნება ხალხო, იმედია. აი თმები შემიკრა რა სამგევარ ხო ისა აუზი უნდა გავასუფთავოთ ეხა თორე ცოტა ხანში ბაყაყები აჭყვიტინდებიან ჩვენ აუზში. ოღონდ ის არის, მე ეს აუზი რო გავშალე, ვუთხარი რომ ჩემი მეძი არ იყოთ, თქო, თქვენ უნდა დაასუფთავოთ და თქვენ უნდა გააკეთოთ მეთქი, იმიტომ რომ მე ამის ნერვი და ამის საშუალება და ამის რეცხვის და ხეხვის და წმენდის თავი არა მაქვს მეთქი, მაგრამ მაინც ჩემი გასაკეთებელი. მე თვითონ ავიყვანე და იმ ფანჯრიდან გადავახედე და უყურებს და ეცინება და მოტრიალდა. კაი რა მანანა რა. კატები გვაკლია. სად დაუძინია დედას გულს? დებილი. ეს ნახეთ ხალხო. ლაშამ რა მოიტანა? ბალი. ანუ ვითომ ხეზია რა, ეგ მერე უნდა ვკრიბოთ. აი, სად არის ჩემი ფროსტები? ეხა ეგ კნუტი უნდა გადავიყვანო რომელიღაცა სხვა ოთახში, უფრო იოანეს ოთახში ვფიქრობ, რომ ლაშამ უნდა დავიწყო ჭერზე მიების მიკვრაო და ხმაურზე შეეშინება, ან თქვენთან უფრო შეიძლება რომ შევიყვანო და ჩიჩო მოცხოვრება. იმერად სიყვარულია. ძალიან მოკლე. ვაი დედა. ბავშვმა დაიძინა. აი იქ შემოუტანე ნახეთ ყველაფერი. ოღონდ აქ არ ვაპირებ გაჩერებას, რა თქმა უნდა, გავიყვან აქედან. უბრალოდ ლაშამ გარეთ დაიწყო რემონტის სიტუაცია და გარეთ რო არ გავიდეს და რაღაცა ცოტა ხანი აქ შემოვიყვანე. ერთი დღე, ორი დღე და მერე გარეთ გავუშვებ. გარეთ ოთახში. ჩემი ლამაზი. მშვენივრად მიიღო ოჯახის უფროსმა, ანუ აღარ მომიწია ჩალაგებულზე გაქცევა და რაღაცა და. ხო და ეხა რაღაცებში მივეხმარე სანამ იოანე ამოვიდოდა და ერთი ორი წუთი მოვისვენებ და დავათვალიეროთ ჩვენი რამეები. იქნებ გვეშველოს. მე რა ძალიან სიცოცხლე. ვიდეოში კიდევ დიდი ჩანს ხალხ, ნუ იცი რა ერთი ბეწვა და რა აი ჭკუა მხიარული, სოყვარელი. კბილი. აბა თქვენ იცით. მე ეს გავიხატო ხალხო დამცხა. აი. აბა კარგად იყავით. კი ინაც არას გავს.. ვიზუალურადაც რა, ახლა ის არა და იყოს მაინც ისე კარგად მოული და ამას და ისე კარგად გაზრდი და. აბა, დროებით ხალხნი..